გამარჯობა, თქვენ უყურებთ კინოაფიშას მარიამ გაფრინდაშვილთან ერთად. სანამ უშუალოდ კინოს სიახლეებზე გადავალ, შეგახსენებთ ჩვენს გათამაშებას, რომლის საშუალებითაც შეგიძლიათ მოიგოთ 25-ლარიანი კინოს სასაჩუქრე ვაუჩერი. წესები ალბათ თქვენთვის ნაცნობია, უნდა იპოვოთ სამი დამალული სიმბოლო და პირველმა გააზიაროთ კომენტარებში. წარმატებას გისურვებთ. Როგორც იქნა მეშვიდე ფორსაჟის ტრეილერი გამოჩნდა. პოლოკერის უკანასკნელი სურათი, როგორც ჩანს, ყველა წინამორბედზე გაცილებით უფრო სანახაობრივი იქნება. ორწუთიან ვიდეოში თავმოყრილია დიდი დოზით ადრენალინის გამომწვევი კადრები, თავბრუდამხვევი ექშენი, ულამაზესი მანქანები, სექსუალური გოგონები და კუნთიანი მელოდიკაცები. უკვე ნაცნობს სამსახიობო ანსამბლს ჯეისონ სტეთჰემი ემატება და სწორედ ის გაუჩენს თავსატეხს ვინ დიზელს და კომპანიას. ყველა წინაპირობის გათვალისწინებით მეშვიდე ფორსაჟი საუკეთესო წარმომადგენელი უნდა იყოს თავის სერიებში. Now we talk. Daddy's gotta go to work. This is a world that doesn't play by your rules. Like it or not, you and your friends are a part of it now. I don't have friends. I got family. ჯეისი შენდორის ახალი ფილმი 80-იანების ნიუ-იორკის კრიმინოგენულ ვითარებას ეხება, რომელთა შედარებითაც დღეს საქართველოში არსებული კრიმინალური აქტივობა კომედიური ფილმის სიუჟეტად მოგაჩვენებათ. ტრეილერი ძალიან ატმოსფერული და დაძაბული ჩანს. მთავარ როლებში ნუ და მწყინვალე ჯესიკა ჩესტეინი და ძმები კოენების მიერ გზაგაკვალული ოსკარ ისააკი ითამაშებენ. რეალისტური სასპენსით სავსე და ცოცხალი პერფორმანსებით დატვირთული სურათი კინოეკრანებზე 31 დეკემბერს გამოდის. Sometimes we have to adapt. It's not like when we was driving. There were more murders and rapes in this city last year than there have ever been. So if you've come to tell me that we have an urgent security issue here, trust me, I'm aware. This can't continue. You're at war here. It's been 2 years since you started investigating my industry. Do you have any idea who's been doing this to us? Or you may be doing something to bring this on yourself. I have always taken the path that is most right. The result is never in question for me. Just what path do you take to get there? Where did you get that? Your youngest daughter found it in the bushes outside her front door. It's not a brick through a car window. This is your kid playing with a loaded gun. Katie! The DA's coming down with 14-count indictment. We've just pushed it a little too far, that's all. Can't have this situation continuing. If one of these guys shoots someone, it will be the end of everything that we have worked for. You now have serious legal cases against you, ranging from fraud to tax evasion. It wasn't your good luck helping you out all these years. It was me. I don't want anything to do with this. When it feels scary to jump, that is exactly when you jump. Otherwise, you end up staying in the same place your whole life. როგორც ჩანს, ეშტონ კაჩერმა სტივ ჯობსზე ფილმ შამანური წყევლა დაადო, რადგან მთელი წლის განმავლობაში პროექტი ადგილიდან ვერ იძრის. ჯერ იყო და რეჟისორობის მთავარი კანდიდატი, დევიდ ფინჩერი წავიდა პროექტიდან. შემდეგ როგორც იქნა უპოვეს შემცვლელი დენი ბოილის სახით. მერე ლეონარდო დიკაპრიოს უნდა ეთამაშა ტიტულოვანი როლი, მაგრამ მანაც დატოვა პროექტი. მის მაგივრად კრისტიან ბეილი ჩაერთო საქმეში და თითქოს ყველაფერი მზად იყო და ბეილმაც უარი განაცხადა ფილმში მონაწილეობაზე. ამჟამად ეფლის დამფუძნებლის როლს მაიკლ ფასბინდერს თავაზობენ, თუმცა ამ ფილმის ირგვლივ უკვე გადაჭირთ აღარაფრის თქმა აღარ შეიძლება. გასულ კვირას იმ ანიმაციური ფილმების სია გამოქვეყნდა, რომლებსაც ამერიკის კინოაკადემიის წევრები ოსკარის ნომინანტების დასაკომპლექტებლად არჩევენ. ყველაზე დიდი შანსი ნომინანტ ხუთეულში მოსახვედრად სიცოცხლის წიგნს აქვს, რომელიც მექსიკური კულტურის გავლენითაა შექმნილი. სავარაუდოდ ასევე ვიხილავთ DreamWorks-ის როგორ მოარჯულა დრაკონის მეორე სერიას, ლეგოს ფილმს, იაპონურ ანიმეს პრინცესა კაგუიას ისტორიას და დისნეის დიდ გმირს, რომლის ნახვის საშუალებაც ამჟამად საქართველოს კინოთეატრებშიც გაქვს. მარკ
კოლბერგი და უილ ფერელი სხვა ბიჭების შემდეგ უკვე მეორედ შექმნიან დუეტს ახალ კომედიურ ფილმში „მამიკოს სახლი“. რეჟისორი შონ ენდერსონია, რომელმაც სულ ახლახანს დაასრულა მუშაობა კომედიაზე „აუტანელი ბოსები 2“. ფილმის ნახვის საშუალება უკვე ნოემბრიდან საქართველოს კინოთეატრებში გექნება. ახალ პროექტზე ბევრი არაფერია ცნობილი, მაგრამ უკვე ცხადია, რომ აბსურდული ხუმრობები, ძალიან სასაცილო სიტუაციები, ბევრი ბილსიტყვა და ცემატყება თავზე საყრელად იქნება პროექტში. ხობადამ სახიობი ჯეკ ოკონელი წელს ძალიან ხშირად განიხილება მედიაში. ჯერ იყო მისი პერფორმანსი აგეს ბრიტანულ დრამაში 71. შემდეგ ანჯელინა ჯოლი მაიყვანა მთავარ როლზე თავის სარეჟისორო პროექტში გაუტეხელი. ახლა კი ტერი გილიამა თავის ეპოქალურ ფილმში შესთავაზა როლი. მართალია გილიამი უკვე 20 წელია დონ კიხოტზე იღებს ფილმს, თუმცა ხან რამ შეუშალა ხელი და ხან რის გამო გადაიდო გადაღებები. მაგრამ გონი დაადგა საბოლოოდ საშუალი და დიდი ხნის წინ დაპირებულ ფილმს უახლოეს მომავალში ვიხილავთ ეკრანებზე. სავარაუდოდ ოკონელი სანჩო პანსას როლზე განიხილება. ამერიკული ინდი ფილმების ვარსკვლავი, სკანდალური რეჟისორი ჰარმონი კორონი ახალ ფილმზე იწყებს მუშაობას, რომელსაც მახე ერქმევა. სიუჟეტი შესახებ მხოლოდ ისაა ცნობილი, რომ განგსტერული დრამა გველის წინ, რომელიც როგორც თავად კორონი ამბობს, ყველაზე ამბიციური პროექტია მის კარიერაში. მთავარ როლში ოსკაროსანი ჯეიმი ფოქსის ნახვას ურს თურმე რეჟისორს. აგრეთვე მოლაპარაკებები მიმდინარეობს ბენისიო დელ ტოროსთანაც. ფილმის გამოსვლა 2015 წლისთვის იგეგმება და შესაძლოა გვეღირსოს ის ეპიკური განგსტერული ფილმი, რომელიც ძალიან დიდი ხანია არავის გადაუღია. ფილმი, რომელსაც მთელი მსოფლიო ელოდება, ძალიან ცუდად ეპყრობა მაყურებლის ნერვებს. მეშვიდე ვარსკვლავური ომების შესახებ ყველაფერი ისეა გასაიდუმლოებული, თითქოს ათწლეულის მკვლელობის გამოძიებაზე მიდიოდეს მუშაობა. მოკლედ, რამდენად ითვლება ეს სასიხარულო სიახლეში არ ვიცი, მაგრამ დასახელდა ოფიციალური სახელწოდება მეშვიდე ეპიზოდის. Force Awakens ასე ერქმევა ინტერგალაქტიკური დაპირისპირების ახალ ინსტალაციას. კვლავ უცნობია ახალი პერსონაჟების ვინაობა და ის თუ რომელ პერიოდში განვითარდება მოვლენები. ფილმი 2015 წლის დეკემბერში გამოდის. იქნა პიტერ ჯექსონმა დაასრულა ჰობიტზე მუშაობა და იმედი ახლა რადიკალურად განსხვავებულ პროექტს მოკიდებს ხელს და მდარე თვითკოპირებით აღარ გაიფუჭებს კარიერას. ტრილოგიის დასმითი ნაწილი ტრეილერი მაყურებელს უკანასკნელ ბრძოლაში მონაწილეობის მისაღებად ებატიჟება. ბილბო, გენდალფი, ლეგოლასი და შუამიწაწის სხვა საკულტო პერსონაჟები უკანასკნელად გამოჩნდებიან ეკრანებზე და წესით ეს სანახაობრივად და დიდი პათოსით უნდა მოახდინონ. ფილმის პრემიერა დეკემბერში შედგება და მისი ხილვის საშუალება საქართველოს კინოთეატრებში შეგეძლებათ. We defend it. I came to reclaim something of mine. This was the last move in a master plan. A plan long in the making. These bats are bred for one purpose. For war. Leave Sauron to me. Bilbo is right. You cannot see what you have become. Everything I did for them. You started this. You will forgive me if I finish it. When faced with death, what can anyone do? Will not hide. When others fight our battles for us! You have but one question to answer. How shall this day end? შიმშილის თამაშები კაჭკაჭ ჯაფარა საქართველოს კინოთეატრებში 20 ნოემბრიდან გამოდის. უყურეთ სიუჟეტს და გაიგეთ, რას უნდა ველოდოთ მსოფლიო ბესტსელერის ახალი ეკრანიზაციისგან. რადგან ისტორია თავის ფინალურ ფაზაში შედის, წინა ორი ფილმისგან განსხვავებით, გაცილებით უფრო მეტ მასშტაბურ და ვიზუალურ შთამბეჭდავ ექშენს უნდა ველოდოთ.
ფრენჩაიზი აგრძელებს ჰარი პოტერის მიერ დამკვიდრებულ ტრენდს და ბოლო წიგნის ეკრანიზაციას ორ ნაწილად ყოფს. როგორც გვახსოვს, წინა ფილმში კეტნისმა შიმშილის თამაშებისგან თავის დაღწევა მოახერხა, თუმცა ახალ სერიაში მას გადამწყვეტი ბრძოლა ელის წინ. ფილმს კვლავ ფრანსის ლოურენსი, მეორე ნაწილის რეჟისორი გადაიღებს. ასევე აღსანიშნავია, რომ ეკრანებზე ვიხილავთ ფილიპ სეიმურ ჰოფმანს, რომელიც ფილმის გადაღებების დასრულების შემდეგ გარდაიცვალა და შესაბამისად მის როლზე ახალი მსახიობის აყვანა საჭირო არ გახდა. თუმცა უცნობია, რა სიზავენ ფილმის შემქმნელების შემდეგი დასკვნითი ნაწილის გამოსვლისას. ძალიან გამიხარდა, რომ გავხდი შიმშილის თამაშების ბოლო წიგნის ეკრანიზაციის მონაწილე. ვინაიდან ჩემთვის ზუსტად ეს წიგნი ასახავს მთლიანი ისტორიის არსს და სერიოზულობას. კინემატოგრაფიის კუთხით წიგნის არსი და იდეები ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. როდესაც პირველად წიგნი წავიკითხე, მაშინ არც კი ვიცოდი, რომ ფილმის გადაღებას აპირებდნენ. მახსოვს, აღფრთოვანებული ვიყავი მთავარი გმირის მებრძოლი ხასიათით, ლიდერის თვისებებით. პირველ ფილმში მას მხოლოდ დის და საკუთარი თავის გადარჩენა და დაცვა სურს. მესამე წიგნში ის უკვე იწყებს გაანალიზებას და ხვდება, რომ უნდა წარუძღოს ბრძოლას. ამან მოახდინა ჩემზე შთაბეჭდილება როგორც მკითხველზე. როგორც მსახიობი კი მე მომეწონა ცვლილებები ჩემს პერსონაჟში, მისი გამოღვიძება და ახალი სამყაროს შექმნის შესაძლებლობა. ისტორია ძალიან საინტერესოა. როგორ ვითარდება სიუჟეტი, საით მიდის? თავიდან იყო გოგონაზე, რომელმაც იბრძოლა გადარჩენისთვის და უცბად მისი სამყარო ძალიან გაიზარდა. ეს ძალიან რთულია. ისეთ რეჟისორთან, როგორიც პრენცისია, რომელმაც ისტორიის და კონკრეტულად შენი პერსონაჟის ყველა წვრილმანი იცის, ძალიან საინტერესოა მუშაობა. აი, როდესაც ეკითხები, რამეს მან იცის პასუხი ყველა კითხვაზე. ის ყოველთვის ისმენს შენ შემოთავაზებებს და აზრებს. ის რეალურად იდეალური რეჟისორია. როგორც ნავარაუდებია, შიმშილის თამაშები პირველი ვიკენდის განმავლობაში ბოქსოფისში 130-დან 160 მილიონ დოლარამდე შემოიტანს. შეერთებულ შტატებში ბილეთების წინასწარი გაყიდვებიდან შემოსული თანხის 80% ზუსტად ამ ფილმზე მოდის. მისღა დაგვრჩენია შიმშილის თამაშების ქართულ რელიზ დაველოდოთ, რომელიც საქართველოს კინოთეატრებში მსოფლიო პრემიერამდე ერთი დღით ადრე, 20 ნოემბერს შედგება. კინოაფიშა ერთი კვირით გემშვიდობებით, დროებით.